დავით უსუფაშვილის წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება საბურთალოზე. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ყაზბეგის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა. კანდიდატმა მოქალაქეებს ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევვაში კონკრეტული რეფორმების გატარებას დაჰპირდა. სწორედ კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებაზე დამოკიდებულია ამ ქვეყნის მომავალზე. სრულიად აშკარაა, რომ ქვეყანას სჭირდება ახალი მმართველობა, ახალი მთავრობა, ახალი ენერგიებით, ახალი გეგმებით და სრულიად აშკარაა, რომ მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა ამოწურეს რესურსი. მოვინდომოთ და დაუდგეთ ყველა ერთმანეთს გვერდში და კიდევ ერთხელ გავაკეთოთ კარგი არჩევანი და დავიბრუნოთ ის ღირსებები, რაც დავკარგეთ ხალხმა ამ წლის განმავლობაში და მოხარული ვიქნები მე პირადად დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად იქნება. საჩხერეში კი ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოფელ საერხის მოსახლეობას შეხვდა. მანანა კობახიძემ ადგილობრივებს მოქმედი ხელისუფლების შეუსრულებელი დაპირებები შეახსენა. დეპუტატობის კანდიდატი საერხელებს საყოველთაო სამედიცინო დაზღვევას, სოფლის მეურნეობის განვითარებაზე ზრუნვასა და პენსიის საარსებო მინიმუმთან გათანაბრებას დაჰპირდა. ჯერა წამს, რასაც გვპირდებიან ყველაფერს გაგვიკეთებს, ბატონი ბიზნეს ველით თელი სულით და გულით ერთ სული გვაქვს, როდის მო პირველი ოქტომბერი. მაკაცით გვირგა სულით საჩხერებს და თელ საქართველოს და ყველა ხმა უნდა მივცეთ. ამ სოფლის მოსახლეობა მხარს უჭერს ბატონ ბიზნაივანიშვილს, არანერი ალტერნატივა სხვა არ აქვს, რა თქმა უნდა. კოალიცია ქართულ ოცნებას ძალიან იმედიანად არიან და აქვს გამარჯვების მოლოდინი და მზად არიან იმისთვის, რომ თავისი ხმები დაიცვან და შესაბამისად იაქტიურონ 1 ოქტომბერს.